Tehnoparkii fizicuri sirtzie, sadat stavmoqrilia tehnologiuri saganmanatlebelo da profesionaluri resursebi da tsarmoadgens erdgvar platformas inovatsiebsa da tehnologiebze dapuznebuli biznesebis ganvitarebistvis. Tehnoparki gaertianebs svadasva asakis mimartulebisa da ideis mkone adamianebs da khelsheuqobs mat tehnoparkis infrastrukturis gamoqenebit. Shekhnan inovatsiuri tehnologiebze dapuznebuli tsarmoebebi, romelis konkurentunarian ikneba როგორც ადგილობრივ, ასევე გლობალურ ბაზარზე. Გახსნის ცერემონიალს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე ავთანდილ კასრაძე, სახელმწიფო რწმუნებული გურიის მხარეში გიორგი ურუშაძე და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი ავთანდილ თალაკვაძე დაესწრნენ. Ეს არის ჩვენი უკვე მეცხრე მთელი საქართველოს მასშტაბით ტექნოლოგიური პარკი, რომელსაც ჩვენი ინოვაციური პოლიტიკის ფარგლებში ვავითარებთ და ვთავაზობთ ადგილობრივ მოსახლეობას. Ეს არის საერთო სივრცე, სადაც ახალგაზრდა ნიჭიერ კრეატიულ ადამიანებს შეუძლიათ მოიტანონ თავისი ინოვაციური ბიზნეს იდეები და ჩვენ დავეხმარებით, მათ შორის ფინანსურად, ტექნოლოგიურად, ახალი მოწყობილობების და დანადგარების მეშვეობით, რომ ეს იდეები მათ აქციონ სტარტაპებს რეალურ ბიზნესად, ინოვაციურ ბიზნესად და მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა პოლიტიკამ, რომელიც ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ გავატარეთ ინოვაციების სტარტაპ ეკოსისტემის შესაქმნელად, გამოიღო ძალიან სერიოზული შედეგები. დღეს 200-ზე მეტი სტარტაპი, ვინც სარგებლობს ჩვენი დახმარებით, ჩვენი გრანტებით, არის გასული უკვე საერთაშორისო ასპარეზზე, საერთაშორისო ბაზარზე კონკურენტუნარიანები არიან ჩვენი ახალგაზრდა ინოვატორები და 200 მილიონ ლარზე მეტი კერძო ინვესტიციის მოზიდვა შეძლეს. გაიხსნა ინოვაციების ცენტრი და მნიშვნელოვანია ყველაზე მთავარი ის, რომ ეს არის მემორიალური შენობა. აქ წლების განმავლობაში ადამიანები, რომლებმაც შეცვალეს პოლიტიკა საქართველოში, იყვნენ პირველი დამოუკიდებელი ქვეყნის პირველი პირები და რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ეს ადგილი იქნება ახალგაზრდებისთვის ინოვაციების ადგილი, სადაც და მით უმეტეს ახალგაზრდებს შესაძლებლობა მიეცემათ, რომ თავის იდეები განახორციელონ. თვითონ ტექნოპარკის მთავარი დევიზი არის, რომ იდეა ქმნის მომავალს, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და დღეს უკვე დღეიდან შეუძლიათ უკვე გურიაში ისარგებლონ ახალგაზრდებმა აი ამ ცენტრით და ასევე მნიშვნელოვანია, რომ უკვე ორშაბათიდან დაიწყება ახალი საგრანტო პროგრამები, რომელიც უშუალოდ იქნება ოზურგეთისთვის.